გამარჯობა მეგობრებო, დღეს მინდათ გაგაცნოთ ახალი BYD Yuan Up. ეს მანქანა არის აბსოლუტურად ახალი, ეს მოდელი არის ბიუჯეტური მოდელი, არის ორი კომპლექტაცია, 301 კილომეტრი ერთი დატენვით და 401 კილომეტრი ერთი დატენვით. ეს მანქანა არსებობს მარტო წინა წამყვანი, იქნება ეს მანქანა ორივე მოდელში. ასევე სალონი ტყავი. ეს არ არის ნაპა ტყავი და რაღაც განსაკუთრებული ტყავი, ეს არის იმიტაცია, ტყავის იმიტაცია. აი ესე გამოიხედება ეს ავტომობილი სალონში. ჯერჯერობით მაგ ავტომობილზე ანონსირებული ფასები არ არის, იმიტომ რომ ეს არის სრულიად ახალი. სადღაც სავარაუდოდ ერთ კვირაში იქნება მეტი ინფორმაცია. ასევე უკანა სავარძლები. და საბარგული. ვის დაინტერესებს BYD Yuan Up, დამიკავშირდით კომპანიას Onmax Auto, დაგეხმარებათ მანქანის შეძენაში.